საქართველოს შეიარაღებულ ძალებში ფიცი მაქვს დადებული. 33 წლის უკან სოხუმში შტაბის წინ ფიცი დავდე, რომ ვემსახურები საქართველოს შიდა და გარე მტრებისაგან. მოგმართავთ სპეცმარაზმელებო. მე თქვენ კარგად გიცნობთ. ახლები ხართ, ძველები ხართ, მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ თქვენი ფსიქიკა კარგად მაქვს შეცნობილი. რომელიმე ბავშვს არა აქვს მნიშვნელობა ის ვისი შვილი იქნება, მსოფლიო ბავშვები ჩემი შვილები არიან. ერთი თმის ღერით ჩამოუვარდება დღეიდან, ვფიცავ, რომ არც ერთს არ დაგტოვებთ უყურადღებოდ. ყველას მოგკითხავთ სათითაოდ, თუ გინდათ ერთად. რადგან თქვენ ქვეშაჯვია რუსი ოლიგარხის მონები ხართ აბსოლუტურად სულ ყველა, ვინც კი ხელს აღმართავს ქალებზე, ბავშვებზე და მშვიდობიან მომიტინგეებზე. ნოდარი ვარ ყარალაშვილი, კარგად მიცნობთ სულ ყველა. 33 წელია ვიცავ ჩემ ქვეყანას შიდა და გარე მტრებისაგან. ეხლა რაც შეეხება ბიძინა ივანიშვილო. შენ ის კაცი არა ხარ, რო იძახდეი ქართველები დაცვაში არ ვარ განანო. მისი დაცვის საყურადღებოდ გეუბნებით ეხლა კიდე. თქვენც მოისმენთ ალბათ ამ ჩანაწერს. ფალოსები არიან. კადიროვეცელები უფრო კარგად მემსახურებოდნენო რუსეთში. პირადად ჩემი ყურით მაქვს მოსმენელი. რადგან მე მეუნებოდა პირადად ამას. იყო ეგ დროც. ეხლა თქვენ თვითონ დაფიქრდით მაგ კუნთმაგარი ბიჭები რო ხართ. ტვინები ხო დაგრჩათ ცოტათი მაინც. ფულზე ნუ გაყიდეთ სამშობლოს და გაანებეთ მაგ კაცის დაცვას თავი. ეგ კაცი ყოველთვის უშველის და ყველგან უშველის თავს. მისი მილიარდები და მისი ჯერჯერობით ცოცხალი ან ციხეში არ მჯდარი პუტინი დაიცავს ყოველთვის მას. კიდევ ერთხელ გაფრთხილებთ სულ ყველას. განსაკუთრებით ბიძინა ივანიშვილო. იცი ვინც ვარ და რისი გამკეთებელიც ვარ. შენი ქვეშაჯვიები კიდე რომ მემუქრებიან ოჯახიანად გაგატყავებთო და დაგწვავთო. ერთი თქვენ რო ხართ ეგ 83 დეპუტატი და ეგ რობოკოპები და სპეცრაზმელები რო ხართ, თქვენ მაგითი აპირებთ ჩემ გატყავებას და ჩემი ოჯახის დაწვას? თქვენი კი არა, პუტინის არ შემშინებია და არ შეუშინდები არასოდეს. იმხელა ძალები აქვს გამოყენებული ჩემს და ჩემნაირებზე. საქართველო გაიმარჯვებს, ადრე თუ გვიან. შენ კი ბიძინა ივანიშვილო კადაფის დღე გელის, თუ ასე გააგრძელებ და არ ჩაალაგებ ჩემ ოდნებს და შენი რუსეთისკენ არ გაექანები. იქა გაქვს 85% ბიზნესი და მიხედე იმ ბიზნესს იქ. თუმცა ეგაც მალე გაგინადგურდება. სულ მალე.